Ის გადაცემა განთიადიკო პირდაპირ ეთერშია და დაგიბრუნდით სტუმართან ერთად სიამოვნებით წარმოგიდგენთ მას ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ერთ-ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ასევე საქართველოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის დოქტორანტი ქალბატონი ბელა სარია გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონო, მადლობა რომ გახსენეთ. მოგესალმებით, ჩემთვის პატივია თქვენთან სტუმრობა, როგორც ყოველთვის დიდი მადლობა მოწვევისთვის. Კაბოტანო, დღეს ჩვენ გვექნება საუბარი მეტად მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მიერ გამოყენებული ტერმინოლოგია. ანუ რას მოიცავს ეს თავის თავში, რომ დავიწყოთ ამ საუბარი და შემდგომ უკვე გავშალოთ თემა. Თემა ნამდვილად ძალიან საინტერესოა, ზოგადად ჩვენი მეტყველება არის ჩვენი შინაგანი განწყობებისა და დამოკიდებულებების წარმომჩენი, ამა თუ მოვლენისა თუ საკითხის მიმართ და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მიმართაც ჩვენი დამოკიდებულებები ზუსტად და სწორად აისახება იმ ვერბალურ მეტყველებაში, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ამა თუ იმ ეტაპზე, ამა თუ იმ საჭიროებების დასაფარად. დეპარტამენტი, რომელშიც მე ვმუშაობ და ხელმძღვანელობ, სწორედ ამ მიმართულებით ახორციელებს თავის საქმიანობას. მისი ძირითადი პრინციპები არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის მონაწილეობის განვითარების საუკეთესო პირობების შექმნა, იმისთვის რომ მათ იგრძნონ თავი ჩვენი საზოგადოების სრულფასოვან წევრებად, იმისთვის რომ შესაძლებელი გახდეს იმ სტიგმის დარღვევა, რომელიც არსებობს ამ ადამიანების მიმართ, რომელიც მერე უკვე ჩვენს ლექსიკაშიც ვლინდება. ისტორიასაც რომ გადავავლოთ თვალი ქალბატონებელა და შემდგომ უკვე დღევანდელობასთან პარალელები გავავლოთ, თუ რა სიტუაცია დღეს. ესაა ნამდვილად ესეც თვითონ ტერმინი შეზღუდული შესაძლებლობის პირი, რას მოიცავს, რას გულისხმობს, ამაზე მინდა შევაჩერო თქვენი ყურადღება. ეს არის გრძელვადიანი შეზღუდვების არსებობა, ფიზიკური, გონებრივი, ინტელექტუალური თუ სენსორული ხასიათისა, რომლებიც ხელს უშლიან ამ პიროვნებას პიროვნულ განვითარებაში, ხელს უშლიან სრულ ინტეგრაციაში და ხელი შემშლელ ფაქტორებად ვლინდებიან სოციალიზაციის სხვადასხვა ეტაპზე. ეს პრობლემები ნამდვილად გეთანხმებით მუდმივად ახლდა თან საზოგადოების განვითარებას, როგორი იყო საბერძნეთის, ანტიკური საბერძნეთისა და ძველი რომის ვითარება, იქ ასეთი ჯგუფის წარმომადგენელთა მიმართ დამოკიდებულება იყო ძალიან მძიმე, შანსი იყო ძალიან ცოტა იმისა, რომ თქვათ ამ ადამიანების მიმართ საზოგადოება ყოფილიყო გულმოწყალე, თქვათ, მოდით ეს ტერმინი და მე უკვე ვისაუბროთ იმაზე, ეს გულმოწყალება რამდენად მისაღებია მათთვის და არის თუ არა მადისკრიმინირებელი ფაქტორი, მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან შორეულ წარსულზე ვსაუბრობთ და მაშინ ამგვარი დამოკიდებულების გამოვლენაც კი იქნებოდა, თავისთავად ცხადია, ძალიან მისაღები. მხოლოდ ერთი შეზღუდვის მიმართ ჰქონდათ ძველ რომში დამოკიდებულება შედარებით მიმღებლობითი, ეს იყო უსმენო დაქვეითებული და ან უსმენო ადამიანი, ოღონდ ისეთი, ვისაც მეტყველების უნარი ჰქონდა. სწორედ მათ ჰქონდათ საზოგადოებაში სრულფასოვანი პოზიციის დაკავების შესაძლებლობა, ჰქონდათ დაოჯახების, გამრავლების და ასე შემდეგ, ვთქვათ, უფლება. დანარჩენების მიმართ ეს შეზღუდვები იყო ძალიან კატეგორიული. ნუ იცვლება საზოგადოება, მოვდივარ შუა საუკუნეებისაკენ, აქ ხდება ისეთი გაყოფა, გახლეჩა დამოკიდებულებებისა. ერთნი მიიჩნევენ, რომ ესენი არიან რელიგიური ნიშნით რაღაც დაბადებული ადამიანები, რომლებსაც გარკვეული კარმული პრობლემები აქვთ და ეს წინათაობების ცოდვები ვლინდება სწორედ მათ არასრულფასოვნებაში. მომიტევოს ახლა ყველამ, ვინც მისმენს ამ ტერმინისთვის, მაგრამ იმ ჟამინდელი ვითარებისთვის სწორედ ასეთი დეფინიციები იყო დამახასიათებელი. მეორენი, ვთქვათ, ამის მიმართ შედარებით შემწყნარებლები არიან და უნდა გითხრათ, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანებისათვის სწორედ მე-13-მე-19 საუკუნეში პირველად იხსნება დაცებულებები, სადაც ამ ადამიანებს განაცალკავებენ საზოგადოებისაგან, ესე იგი ხდება მათი სეგრეგაცია იმიზნით, თითქოს ამ ადამიანებს ეს ზრუნვა უნდა განხორციელდეს, თუმცა ვთქვათ, ეს ზრუნვა რა სახის იყო, რა ხასიათის იყო, ამაზე ფიქრი ალბათ ცოტა ძნელი წარმოსადგენია დღეს. შემდეგ, ნუ მოდის
კაცობრიობა, აქვს კაცობრიობას პრეტენზია იყოს ჰუმანური, იყოს მისი დამოკიდებულებები შემწყნარებლური და კეთილგანწყობილი ყველას მიმართ და ვღებულობთ ეგრეთ წოდებულ საქველმოქმედო მოდელებს. ვღებულობთ მოდელებს, სადაც თქვა ამ ტიპის მოსახლეობის მიმართ ერთგვარი გულმოწყალების გამოვლენა, თქვა შენ გახასიათებს როგორც დადებით პიროვნებას და აი ტერმინი საწყალი, საწოდავი აქ იჩენს სწორედ თავს. ისე კარგი იქნება აი ამ რელიგიურ კონტექსტსაც მივაქციოთ ყურადღება, მათ მიმართ თქვა კუდიანი ეშმაკეული, აი ამ ტიპის ტერმინების არსებობა დამახასიათებელი იყო სწორედ რელიგიური მოდელების დროს. შემდეგ უკვე როცა ეს საქველმოქმედო მოდელი ჩნდება, აქ მოდის თქვა სხვა ტერმინოლოგია, რომელიც ასევე დისკრიმინაციულია საშინელება, როცა ვინმეს ეცოდები, როცა ჰგონიათ, რომ შენ არ ახარ სრულფასოვანი და შენ არ შეგძლია, სიბრალური გრძნობა შემოდის და ეს სიბრალური გრძნობა ხშირად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მიერ აღიქმება როგორც დისკრიმინაციული ხასიათის მოვლენა და ისინი ამას უპირისპირდებიან. შემდეგ ჩნდება უკვე ეგრეთ წოდებული სამედიცინო მოდელი. Да, и სამედიცინო მოდელი ძირითადად მე-19 საუკუნე, მე-20 საუკუნის პირველი ნახევრის დამახასიათებელი დამოკიდებულება ამ ტიპის საზოგადოების მიმართ და აქ ჩნდება კონკრეტული ტერმინები, სამედიცინო ტერმინები. აი სამედიცინო ტერმინები 21 საუკუნეშიც დღესაც, როდესაც ჩვენ სოციალურ მოდელებზე გადავინაცვლეთ, სადაც ეს მადისკრიმინირებელი და ხარვეზების ამომცები პოლიტიკის გატარებას ვაპირებთ, ვცდილობთ, მაინც იჩენს თავს და რჩება. კონკრეტულად ყველაზე აქტიურად შეიძლება შეგხვდეთ სიტყვა ინვალიდი, ხეიბარი და კიდევ რაღაც ამის მსგავსი, რომელიც თავისთავად ხადია ძნელი მოსასმენია. და კიდევ ერთხელ აი ხამ ჩვენი ერთ დასკვნის გააკეთების შესაძლებლობა მოგვეცა, რომ კონკრეტული ვთქვათ ვერბალური გამოხატულება ეს არის დამოკიდებულებითი სისტემის ასახვა და ძალიან ზუსტად და სწორად ასახავს ვთქვათ იმ ვითარებას, როგორ და რანაირად ხდებოდა ამ ადამიანების მიმართ ვთქვათ ჩვენი პოზიციების ჩამოყალიბება, ან როგორია ეს პოზიციები დღეს. ჩვენს მიერ გამოყენებული ეს ტერმინები, ანუ ასახავს გარკვეულ წილად კი არა და ასახავს ჩვენს დამოკიდებულებას, გადმოსცემს სრულად, აბსოლუტურად დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ და გარდა დამოკიდებულებისა კიდევ ჩვენ რამდენად გვაქვს წარმოდგენა სამედიცინო თვალსაზრისით იქნება. ეს სხვადასხვა სინდრომებზე იქნება საუბარი თუ სხვადასხვა შესაძლებლობებზე, ხო, რომელიც შეზღუდული აქვს პიროვნებას. აი შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანზე როცა საუბრობენ, აუცილებლად ეტლით მოსარგებლეს წარმოიდგენენ ხოლმე. თუმცა თქვა თქვენ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მიერ გაკეთებული ნოზოლოგიების ჩამონათვალი რომ ნახოთ, ასზე მეტია და იქ ისეთი ტიპის შეზღუდვა შეიძლება იყოს, რომელიც თვალით შეუმჩნეველია. ვერავინ შეამჩნევს თქვა თვალით გულის უკმარისობას ან კიდევ რაღაც სხვა ტიპის დაავადებას, თქვა იქ არის დიაბეტი თუ სხვა დაავადებები, რომლებიც ასევე შეზღუდვის გარკვეული ფორმებია, მაგრამ ამ ადამიანებისათვის ამ ადამიანების შეზღუდულობა, უნდა შეზღუდულობა თქვა საზოგადოებისათვის ესე თვალი დასანახი და ადვილად აღსაქმელი არ არის. მეტი ინფორმაცია და მეტი განვითარება სასურველი არის საზოგადოებისა, ნამდვილად რომ არ იყოს მსგავსი სურათი რომ არ მივიღოთ. და ძალიან საინტერესო იქნება კიდევ ქალბატონებო თუ ისაუბრეთ იმ დაწესებულებებზე და იმ სახელწოდებებზე, რომლებიც პირდაპირ კავშირში არის შესაძლებელი. იქა მე ამოწერე ეს ყველაფერი, რაღაც მინდოდა რომ მართლა გამეცნო ეს, მოდით ასე მასალა დავარქვათ ამ სახელად, ენობრივი მასალა ჩვენი მსმენელისათვის. სრულად გასაოცარი კონტექსტია, როცა წაიკითხავთ ამას. ეს არის საჯარო რეესტრიდან ინფორმაცია, მიაქციეთ ყურადღება ორგანიზაცია, რომელიც უნდა მუშაობდეს ეს შეზღუდული შესაძლებლობის პირის უფლებების დაცვაზე. ამ ორგანიზაციის სახელწოდება არის ასეთი: უსინათლო და ყრუმუჭ ინვალიდთა კავშირი. ესე იგი, ან შეიძლება შეგხვდეთ ასეთ: ინვალიდ ბავშვთა და მოზარდთა სარეაბილიტაციო ცენტრი, ინვალიდთა კლუბი, სარეაბილიტაციო ცენტრი
Ռումունշտատ վիս, իսետի տերմինեբի է ռումլսած դղեսուկ է սոցիալուր մոդելեպս է կադաց գոբիլի դամուկի դեպուլեպեպի, ուար գոպենտա, ուար սամբով են ամ տերմինեպիս գամուկ են է բազեսայինտերեսուարիս կոնտեքստեպի, անու այն ուբրիվի կոնտեքստեպի, ամիս մի խետվիտ շեղուծլի է, թուտկատ շեցուալուն թավենտի դա ծսեղուլեպիս։ Միս հետես ուրդես հարիս աշուալբորում չանեցլով։ Մատ սակմիանուբաս, մատի սակմիանուբիս պերոստավ, սախելցոտեց սակմեստա։ Այս որդե սախելցոտ է բա, չու ենք ավիրչի է տեղլա սոցիալուրի մոդելի, դավ ծդիլով տուտկատ իմ խարվեզեպիս կամոստորեպաս ռոմելից տատովա ծինա մոդելմա, մագրամ այս որդ ես մադիսկրին մի հեբելի տասախել է բեպիս որդ իմ ծինա մոդելիս զեգավլենիտ խտեպար, ռոմելից արձիս է շորի իստորիս ամպավիա, տուկատ արսեպից հագիտղս սակ անոմդեպլո էնա ռոգոր ասախավս, ուտկատ շեզգուտուլի շեսացլելու բեպիս կոնե պիրտամի մարդ դամուկ իդեպուլ է բաս, չու եմ նախավ ծակարտով սակատեսախադու կոդեքսի թել տեկշչի, ոյլ գանգամուկ Սաբաժո կոտեքսի, այսեց ինվալիցի գենեպս, ծախեմցիպով ենսի է բիշես ախեպ կանոնի ինվալիցի գենեպս, դա ասի շեմիլ է չամութալով ու ամրավի գիտև սխա կանոնի թու կոտեքսի, ռոմելից պիրդավի այպ իրվելի է մեորիչ գուպիս ինվալիտո Այխա, դրոցա սահուբրով դուտքատ կարտուլսակ անոմդեպլով բազաշի ռոգորի եմ տգոմարելով ամ տերմինոլուգիս թուալսասրիսի թավիստավետ միշնոլովանի է վիծոտետ ռախտեպա իմ կվեղնեպիս սակ անոմդեպլով բազաշի սադացտու Ամ շեմ տխոյվ աշիվ տուկատ օրի տիպիս թարգմանի իչեն ստավս, էրթի արիս, տուկատ առա օպիցիալուրի թարգմանի դա, մե որը օպիցիալուրի թարգմանի, օպիցիալուրի թարգմանի պիս են արոնվ նախոտ, թավիստավացխատի է իկ մետնակլ պիրտան մի մարդեպաշի, այի ախլա մեծ մուդ միվատ վիղենեպ տերմինս շեզգուդուլի շեսածլեպլո բեպիս մքոնե բիրի, տենդենցի է ծավիդայի կետրոմ, այս տերմինի չեից վալոս, շեսածլեպլո բեպի էրա, շեզգուդուլի շեսածլեպլո բիս մոսարգեպլ ես տուդային ախավեն, նում միս մի մարդ հաղաց սխագուարի սիբրալուլի չնդեպա, դա ուտկարպվում է թարդորշ եմ բիրադի գամոցտիլ է բա, դա անու ես վիցի ձալիան կարգատ, թու ռոգորդամուկի դեպուլ է բայիկո ադրետա, ռոգորդամուկի դեպուլ է բա ախլան բերատ գանսխով դեպա նամ դուոտիմ տորո ադրետում խոտ սիբրալու սիտվայու դա կարպոլությությալ, դա խլավ պրոմետի ինպորմացի ապուսաբետնի երոցազուգադովաս մարդրոդսած միս շեսածելելու բեպս հիալուրատ խետավ են, շեիզ լեպ ուտկատարի ուտ մոսարգեպլ է, արմ խողթերը ուտ մոսարգեպլ է, սիասավ բարի արմ ուտ խա պրոբլեմ եմ զտխա,
Magram shen tviton kondes gadaqotilebebshi shezgudo akho nambilat nambilat sheileba bevrat upro shezguduli viqo me pirada garqveuli gadaqotilebebis miqebashi an garqveuli sakmeanobis ganxortselebashi vidre chemi ori ara chveulebrivi tanamshromeli isini etlis mosargebleebi arian mariko kobakhidze da merab dukashvili da soret am or adamians mivandet zalyan saintereso proektis ganxortseleba es gakhlavt atsvili ლებები თანასწორობისათვის მერავი და მარიკო თვითონ შედიან ძალიან ფართო აუდიტორიებში და შეაქვთ ეს მასალა რომელიც ამ ტერმინოლოგიის ისტორიასთან არის დაკავშირებული, დღევანდელობასთან არის დაკავშირებული. ძალიან საინტერესოა როგორ რეაგირებენ ამაზე მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები. აი თქვენ წარმოედგინეთ ენა და ვთქვათ ენაში გამოხატული მადისკრიმინირებელი რომელიმე ტერმინი პირდაპირ უკავშირდება ყოფას ცხოვრებას. იმას რაც საზოგადოებაში ხდება აი პლეხანოვის მასშტაბით გაკეთებული სარეაბილიტაციო სამუშაოები ერთი პირობა იწვევდა ჩვენს პროტესტს, იმიტომ რომ არ იყო არსად გათვლილი არც ერთი პანდუსი და არაფერი იმისთვის, რომ ესარგებლათ თქვა ამ ტროტუარები თეთრით მოსარგებლეებს. ხო, ну ჩვენ მქონდა ძალიან საინტერესო ასეთი რვა შეხვედრა, სადაც მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს ვუხსნით ამას და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ადამიანები გახსნილები მოდიან თანამშრომლობაზე. აქვთ გარკვეული სინანული იმ პერიოდისა და იმ ეტაპის გამო, როდესაც მათ ეს ცოდნა არ ქონდათ უბრალოდ დარიცოდნენ, როგორ და რანაირად გადაეწყვიტათ საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის საჭირო ეს საკითხები. სხვათაშორის ჩვენ ახლა საუბრობთ, რომ ეს საჭიროა მაინც ადამიანის ეტლით მოსარგებლისათვის. განა დედისთვის, რომელსაც მცირეწლოვანი მოჰყავს ეტლით, არ არის საჭირო ამ ტიპის მომსახურება. ესე იგი, ანუ ძალიან ბევრი პაკეტი თბილისში მოგვხვდება, სადაც იდეაში იგულისხმებოდა დედამ ბავშვი უნდა გაასცენოს, მაგრამ ეტლით ვერ შემოვიდა. კალესკიდან რაც გია ეტლით ვერ შემოვიდა. არა ფიზიკურად არ აიყვანოს ხელში, ყველაზე და არშივი კიდევდონე ჩაიყვანოს. ბავშვი ცალკე ეტლით ცალკე ადაპტირებული გარემო, მაღაზიებში ადაპტირებული გარემო, ბიბლიოთეკაში ადაპტირებული გარემო, ძეგლებთან ყველგან. ეს არის ჩვენი ცნობიერების გადაწყობა ჰუმანიستური პრინციპებით. ეს არის იმის შესაძლებლობა, რომ მივცეთ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ამის საჭიროება აქვს, თქვა ჯანმრთელობით გამოწვეული თუ ისე სოციალური პირობებით გამოწვეული, სრულფასოვნად იგრძნოს თავი ნებისმიერ გარემოში, სადაც მას ამ გარემოს სიკეთეების მოხმარება სჭირდება. მე ვფიქრობ, აი ამ თვალსაზრისით ეს ჩვენი პროექტი ცვლილებები თანასწორობისათვის ძალიან კარგად მუშაობს. რვა რეგიონი უკვე მოვლილი გვაქვს და ვაგრძელებთ მუშაობას. ერთი სულით ველოდებით იმ შეხვედრებს, როდესაც თბილისის მერიაში გავმართავთ, სწორედ top management-ისთვის ამ ტიპის საუბრებს. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რამაც შეიძლება ნაბიჯით წინ წაგწიოს და ვთქვათ, მხოლოდ დეკლარირებული კეთილგანწყობა თუ დეკლარირებული ვთქვათ ხელმისაწვდომობა სხვადასხვა საჭიროებებზე უკვე საქმიან და რეალურ ვითარებაში გადავიტანოთ. ძალიან დიდი მადლობა ბრძანებისათვის და მნიშვნელოვანი საქმეზე საუბრისათვის. კონდი შეგახსენეთ, რომ სტუდიის სტუმარი გახლდათ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ერთ-ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელი, საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის დოქტორანტი ქალბატონი ბელასარია.